რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად. დადგა გებრიელი ოთხშაბათიდან როგორც ყოველთვის მოგესალმებით იმედი რადიო იმედი სტუდიიდან 13:13 უკვე მეოთხე სეზონია გასტრონომია ესმასთან ერთად ყველაზე გებრიელი ყველაზე საინტერესო და რაც თავარია ჩვენ პირველები ვიყავით რადიოში გასტრონომიის დანერგვით ამით ყოველ გადაცემას ვიწყებ რადგანაც ვიღაცას ეჭვიეპარებოდა რა როგორ შეება რადიო და გასტრონომია მაგრამ 21 საუკუნეა თქვენ ახლა გვისმენთ და რაც თავარია გვიყურებთ და არაერთი გებრიელი კერძის მოგვიმზადებია და წინ კიდევ გველის სტუდიაში ასეთი საოცრებები და ჯადოსნურობები. მაგრამ არის კიდევ თემები, რომელიც არის თეორიული, რომელსაც მე ჩემს სადოქტოროშიც ვიკვლევ და ეს არის გემო, სუნი, მეხსიერება და გემოვნება ზოგადად და გემოვნება სუფრაზე, გემოვნება ცხოვრებაში ახეთ როგორი რამ არის შეიძლება გემოვნურად აცვია, გემოვნებით აცვია ადამიანზე ვთქვათ, ვისაც აცვია, მაგრამ გემოდევს შიგნით და გემო ნიშნავს სხვანაირ ხედვას, სხვანაირ გემოს და სხვანაირ აღქმას სამყაროში. ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს, მაგრამ ჩემს გასტრონომიულ გადაცემას სწორედ გასტრონომიული თემით მინდა მოვარგო და სხვათა შორის არ გამჭირვებია, რადგან ლეგენდები დადის მის კერძებზე. მიუხედავად იმისა, რომ ის ჩემი სტუმარი ვიდრე დავასახელებ მის სახელს და ყავს არის დიზაინერი, ძალიან მნიშვნელოვანი წარსული აქვს ჩემს ცხოვრებაშიც, რადგანაც პირველი კულინარიული ქართული ჟურნალი, როდესაც გამოვეცი, როდესაც გავყიდე ჩემი მანქანა და ჩემივე აი ესეთი ახირები და სიგიჟით გადავწყვიტე, რომ საქართველოში ყოფილიყო კულინარიული ჟურნალი, სწორედ იმ კულინარიული ჟურნალის სარეკლამო, საახალწლო ყდაზე იყო ჩემი დღევანდელი სტუმარი და მისი ნიჭიერი საამაყო მეუღლე და ორივე არიან ძალიან ნიჭიერები. მეუღლე ახლა არ არის, რადგანაც დავპატიჟე მხოლოდ მარინა ხორავა, დიახ, დიზაინერი მარინა ხორავა, ჩემი სტუმარი და მისი საამაყო მეუღლეა ზვია ციკოლია. მარინა, ჩემი ნება რო იყოს, გადაცემას ძალიან სიყვარულს მიუძღვნიდი. თქვენ სიყვარულს. მაგრამ გადაცემის ფორმატი არის გემოვნება და არის გასტრონომია ესმასთან ერთად. მოდი ესე დავიწყოთ. რა როლი ითამაშა? აი, კაი შეკითხვას დაგესმევ. შენ და ზვიადის, აი ესე დიდხნიან და რაღაცნაირ სიყვარულში გემოებმა. კვებამ, საჭმელებმა და თუ არის სიმართლე, რომ კაცის გულამდე გზა წკაპ სუფრით მიდის. სიმართლე არის, რა თქმა უნდა, რაღაც პროცენტულად, რაღაც პროცენტი, მაგრამ ხამთლიანად სიმართლე ეგ არ არის. ყოველ შემთხვევაში ზვიადის შემთხვევაში ესეა. ნუ რა როლი ითამაშა? ნუ აი მიკროფონთან ახლოს. ისე რო ვთქვათ, გულახდილად, სანამ ოჯახში ვქმნიდი, მე ვერ დავითრაბახებ, რომ რამის გაკეთება ვიცოდი, ისეთ მნიშვნელ არა. სხვათა შორის მე იყო ესეთი აზრი, რომ მარინა დიზაინერი საიდან დაიწყო ღომის მოხარშო. იმიტომ რომ გათხოვებამდე მე ვიყავი კაცის ცხოვრებაში. კაცის ცხოვრებით ცხოვრობდი, ანუ საქმიანობა გადარბენები დილიდან მეორე დილამდე, არაერთი სამსახური და აქედან გამომდინარე საჭმელს სახში აკეთებდა ჩემი და, რომელიც აკეთებდა ფანტასტიკურად. ცნობილი მისი კერძები და მე უკვე ნელ-ნელა დავიწყე ფაფებიდან, როცა ბავშვები შემეცინა და აქედან ნელა-ნელა როგორც ფაფის საცივამდე რამდენ ხანში მიხვედი? მალე სხვათა შორის, იმიტომ რომ ეხლა მარტო ბავშვები ხო არა ქმარი ყავს ადამიანი, მეგრელი. ორი მეგრელი ერთად და გემოვნების. რომელიც ძალიან გურმანია. ქმარი? კი, გურმანია და თავისთავად მოხდა. მე არა ვარ ესეთი კლასიკური ტიპის მზარეული ესე ვთქვათ, ჩემი სამზარეულო არის ჩემი ხელწერით. შენი სამზარეულო დიზაინია, მოდი ესე ვთქვათ, ჯაზია და როგორც ჩემი. მე არ მაქვს რეცეპტი, რომელშიც წერია დაწერილი რამ. ყოველ დღე შეიძლება ახალი რამ მოვიგონო. კი, იმიტომ რომ სტუმარი რამდენჯერ მოსულა, აი გოგოები თქვა, დამიპატიჟებია და რაღაცები გამიკეთებია და რომ მისულა საქმე რომ აი ჩაიწერო, აღარ მახსოვდა უკვე რა გავაკეთე, ვიხსენებდი, იმიტომ რომ რისგან გავაკეთე. აი ეს პროცესის სამსახელო დრო, როდის გახდა უკვე ლეგენდა მარინა სუფრა. და უკვე ზვია ციკოლიამ რომ დაიწყო საუბარი, რომ მე ყველაზე მეტად მიყვარს ჩემი მარინას შექმნილი კერძები. აი რა ეტაპიდან დაიწყო ეს ლეგენდები უკვე? უკვე იცით როგორ მალე სხვათა შორის, მალე, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ყვარებია კეთება.
ვიყარები, იმიტომ რომ და ეს იყო დაფარული, იმიტომ რომ ვიყავი დაკავებული საქმიანობით. იქ ჩემი პროფესიით, არაპროფესიით, იქ გალერეა იყო, იქ 1000 სხვა რაღაც აბიტურიენტები იყო, დიპლომანტები იყო და თურმე ეს სადღაც იყო დაფარული და აღმოჩნდა 2 წელიწადში ჩვენი გაცნობიდან ბავშვები გაჩნდნენ და უკვე მე დავიწყე. აი ძალიან მინდა თავად მოხდა ეს ყველაფერი. ძალიან მინდა გითხო თქვენი მენიუ. აი საუსმე გათენდა დილა, ცხოვრობ მამაკაცების გარემოში, შვილებიც ბიჭები არიან, მეგრელი ბიჭები, გემოვნება ზე მათთვის, იმიტომ რომ ისეთი მშობლები ყავსო გენეტიურად დახვათ, კარგი გემოვნება. აი რითი იწყებს მარინა საუსმეს, გადავიდეთ სადილზე და გადავიდეთ ვახშამზე. სხვათაშორის არა გვაქვს ესეთი კონკრეტული რო საუზმესა და ეს, მაგრამ დილას ყავა, ოღონდ ყავა არა თურქული და რა ვთქვათ, ან აპარატის ყავა, ან ყავარძით, რომელიც მე მიყვარს. ესეთ ნაღებიანი ყავა, რომელსაც ერთმანეთს ვასწრებთ მე და ზვიგო, ვინ ვის გაუკეთებს პირველი. ეს არის ჩვენი დილა. ეს არის როგორც წესი. მაგრამ დანარჩენი ეს საუზმეზე რა იქნება, სპონტანურად ხდება. მე ამას წინა დღეს არ ვფიქრობ. რომს მიფიქრია, მეორე დღეს მაინც აი მოდელირებაში როგორც არის, აი ვფიქრობ თქვა რაღაცა კოსტიუმს ხარ გავაკეთო, კეთების პროცესში სულ სხვა რაღაცა კეთება. მაგრამ საუზმე გაქვთ. აუცილებლად. და თბილი, თბილი, ჩქარჩქარი ამას ვსწავლობ მე ლამა კარგი ოჯახები და რა ხდება ეს არის კულტურა და მაინტერესებს ვის და როგორ გაჩნია დღე რითი რა გეგმებია დღის ცივის მოსწრებაზეც ვართ ზოგჯერ და ზოგჯერ აი შეგვიძლია მივცეთ ნება ყველაფერს დრო გვაქვს და რაღაც აი დროის მიხედვით აი ვთქვათ შევათანხმებთ ერთმანეთს აი ერთდროულად ვაკეთოთ მე და ზვეკო გამოგვაქვს რაც გვაქვს ბუტერბროდები უფრო სასაუზმო ხილი ძალიან მიყვარს მე შემიძლია 100 კილო ხილი მე ვიცი და გავსუგდი კიდევაც მე ყოფილი აი ზაფხული მე ხილმა გამასუქა და ეხა ვიკლებ დაკლებული წონა ავინაზღაურე ფანტასტიკურად გამოიყურები მე არ მინდა რომ ეს გავხაზო გუში რომ საუბრობდით მე და მარინა გავიხსენე აი სულ ახლა ხანს როგორ ამაყობდა რომ სიარულით ძალიან მაგარ ფორმაში მოვიდა და ეხაც გადასარე ფორმაში უბრალოდ სიარულის ფენომენი ყვებასთან სიარული აუცილებლად მე დიეტაზე ცხოვრებაში არ ყოფილი ვარ და სიარულით დავიკელე ხო დასაკლებად არ დავიწყე სიარულის სხვა სიტუაციიდან გამომდინარე დავიწყე იქ რაღაცამ შემაწუხა და ექიმმა მითხრა უნდა იარო მეტი არაფერი და დავიწყე სიარული და ერთი თვის მე ვფიქრობ რომ ეს 3 კილოს ალბათ დავიკლებდი თქვა ანუ დაკლებაზე კი არ მქონდა აქცენტი 12 კილო მქონდა დაკლებული დიეტის გარეშე მე ვარ ამის ცოცხალი მაგალითი თა სიგარეტს არ ვეწევი რა ქნა სიარულმა ეს ქნა მე უკვე ნელა მე მქონდა უბრალოდ იმაზე მიმაგრებული საათი რომელიც ითვლის და შეაქ პერიმედისენი მოკლედ ეს მონაცემები Facebook-ზე იდებოდა ჩემი ყველანაირი ეს ვოიაჟი ესე ვთქვათ რამდენი კილომეტრი ზოგჯერ 24 კილომეტრს გავდეთ ზოგჯერ კარგი აი საათი ვშადიოდი გამოდიოდი სახლიდან მახსოვს? სახლიდან გამოსვლისას მე რო ვიფიქრო რომ მე აქიდან იქამდე უნდა მივიდე, მე აქიდან იქამდე ვერ მივალ. დამეზარება. აი ტვინი არის ბზანებების გარეშე. არ შემიძლია. თუ მიბრძანებ რომ ეს დალი რაც არ ცხოვრობდი, არ დავლებ პრინციპი, მე არ მაქვს ეს მომენტ პრინციპულად ეს არ მომინდება. თვითონ გავა. ამიტომ გავდივარ სახლიდან, არ ვიცი სადმე მივდივარ. და არ მაქვს ის რომ მე დავდიოდე სპორტულად ან რაღაცა დავდიო მაღაზიაში შევდივარ და ჩვენ ერთად ვიაროთ კიდე მე ძალიან მსხვილს ხაჭო ძალიან ბევრმა მომართა კარგი მოდი ვქნათ ეს და ვისაუბროთ მე თან ჩვენ საერთო პროექტებზე და თელამბებზე ნახე რა ვიფიქრე წოდორეთ მე ხომ და მეც ჩავერთო ძალიან შემსხურდა ეზოს გარეთ ვერ გავდივარ ძაღლებია რაღაც ისეთი კი არ მეშინია 1000 ძაღლი მყავს მე თვითონ მაგრამ რაღაც ღამე ვერ გავდივარ ეს როცა სეირნობა თბილისში რომ ცხოვრობ უფრო მეც დავდიოდი ფეხით ეხლა ესეთი ის მაქვს ჩამოვდივარ მანქანით თბილისში ვაყენებ მანქანას და ყველგან ფეხით მივდივარ კი და ეხლა მოდი 1-2 სიარულის კი ნახე რა მალე გაიარა თმა შეკითხვას დავსვათ და გავაკეთოთ რეკლამაზე გავაკეთოთ მოსიარულე ძალიან ბევრი აყვება ადამიანებს უჭირთ დიეტის დაცვა აქ დიეტა არის სიარული მე არ ვამბობ რომ სიარულის მერე ხაჭაპურები და ხინკლები გადავერთდი. კი ამასაც წერდი. მე გულის ყურით ვუყურებდი ამას.
მალე რეკლამაა და მე ერთ კითხვას დავუსმევ. ჩვენ გავჩერდით საუზმეზე და სიარულზე. სადილი და ვახშამი. ყოველთვის სახში გაგვდა ცხელია თუ რაც მოგეხელთება და სადილი რესტორანში. ყოველთვის არ გვაქვს სახში, არ იმიტომ გვაქვს სახში. რომ ამ დროს ჩვენ იშვიათად ვართ სახში. კი, ბატონო. მე ვარ, თქვათ, ეხა ბოლო დროს მით უმეტეს, როცა აი თქვათ, ცოტას გადავეცხვე რაღაც ონლაინ რეჟიმზე. და ვახშამს ვცდილობთ არ მივირთვათ სუბუქად უფრო, იმიტომ რომ ეხა ზვიკო უფრო დიეტაზეა, უნდა რომ რაღაც ფორმებს მიაქციოს ყურადღება და სწორსაჩვევა, ამიტომ საღამოობით თითქმის არ ვახშმოს. ეს არის ყავა, შეიძლება ისევ ხილი, შეიძლება რაღაც სუბუქი ბოსტნეული. და ბავშვებიც? ბავშვები არა. ბავშვებს რაც უნდათ, როცა უნდათ შუაღამისას მიირთმევენ გადასარევად, მაგრამ უყვართ ბურგერები. ეს არის ძალიან მგონი რომელიც ძალიან ხო, ჩემთვის მე პანდემიის დროს წოდორეთში რომ ვეღარ ამოდიოდა არ ამოდის ხშირად მაშინ არ ამოდიოდა ეხა უკვე დაიწყეს ამოსვლა სხვადასხვა კომპანიებმა გამოძახებით და ჩვენ ვერ ჩავდიოდით ბურგერამდე მოვიგონე ეს ბურგერები რამდენიმე რეცეპტი შევაჭრე და მე ჩემი ხელით ვუკეთებდი ხანდახან ფიქრობდი რომ ну აი ხო ვუშლი და ეხლა რატო იწყებ ეს ბურგერების კეთებას, მაგრამ მივხვდი თაობა, რაღაც გენეტიურად უდებთ ეს ბურგერული გემო. აი წარმოიდგინე ვერ წაუშლი. მე ბურგერს ვაკეთებ და ძალიან საინტერესო ინგრედიენტებისგან, მაგრამ რატომღაც ეს გამოძახებული და ეს ურჩევნია. ვიღაც ჩემი საჭმელი, იგივე ჩახოხბილი, იგივე საცივი, შეიძლება ღომი რაღაც რაც არის, ხო ეს ქართული და ესეთი უყვართ ძალიან აღნიშნავენ ახლა მაგრამ ხომი თუმა გადასარევად ბურგერი არის მაგათი მეფე აი გუშინ გვიან მივედი მეორე სამსახურიდან სახში და დამავალა რომ ეს მიყიდე აუცილებლად იყო დედა წამოგიღებ ამას იმას არა იმ მაინც ის უნდოდა და ბურგერების თაობა როგორც სხვადასხვა თაობის თაობა იყო რეკლამა მომიკაკუნა მე ვცდილობ რომ გასტრონომიაში ჩავკეტო ეხლა ამ წუთში ჩემი დიზაინერი სტუმარი მარინა ხორავა მაგრამ ვერავწდები დიზაინს ისეთი რაღაცები აცვია და უკეთია რომ შემდეგ რეკლამის შემდეგ ამ თემასაც შევეხები დაგველოდეთ რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად რადიო იმედის ეთერშია რეკლამა დღეიდან შეგიძლია მიმართო სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს და მიიღო მაქსიმალური თანხა შენი ოქროს უმაღლესი შეფასებით. ეწვიე სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს დღესვე ან გაიგე მეტი ნომერზე 2-300-300. გსურთ სახლის შეძენა. სამშენებლო დეველოპერული კომპანია York Towers გთავაზობთ საუკეთესო ხარისხს, ხელმისაწვდომ ფასსა და იდეალურ ადგილმდებარეობას. დაგვიკავშირდით 555 05 11 11. York Towers, გარემო, რომელიც შენია. ჩაეწერე წინასწარ Toyota ცენტრ თეგეტაში და მიიღე 10%-იანი кэшბექი ნებისმიერ მომსახურებაზე, ავტოსათა დარიგო ნაწილსა და აქსესუარზე. Toyota ცენტრი თეგეტა 2-29-20-00. უნივერსიტეტის ქუჩა ნომერი 6. არქი ახმეტელი, ახალი საცხოვრებელი კომპლექსი გლდანში. თუ გსურს იცხოვრო გლდანის ცენტრში, ახმეტელის მეტროსთან, მაშინ არქის ახალი კომპლექსი შენთვისაა. მხოლოდ სექტემბრის ბოლომდე შენ გელოდება 10,000 ლარამდე ფასდაკლება არქი ახმეტელის ბინებზე. ისარგებლე 12 წლამდე განმავლობით პირველადი შენატანის გარეშე. შეიძინე შენი საოცნებო სახლი გლდანის ცენტრში და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. კომპანია Tumbo გთავაზობთ ყველა სახის ინდუსტრიული და საყოფაცხოვრებო დანიშნულების წყლისა და ჰაერის სისტემების ყველაზე მრავალფეროვან არჩევანს საქართველოში. ფიზიკური პირებისთვის, სამშენებლო კომპანიებისა და საწარმოებისთვის, სტომატოლოგიური კლინიკებისა და საავადმყოფოებისთვის, ფერმერებისა და მევენახეებისთვის. კომპანია Tumbo, წყლისა და ჰაერის სისტემები, თბილისი, ბელიაშვილის 23 და ელიავას ბაზრობა. ტელეფონი 2-427 427 www.tombo.gr. სპეციალური შეთავაზება 60+ ასაკის მოქალაქეებისთვის PSP-ში. ჩვენთან ნებისმიერ დღეს სასურველ მედიკამენტს საუკეთესო ფასად შეიცენთ. PSP, ყველაზე დაბალი ფასები. აიღე ტერაბანკის შეღავათიანი ბიზნეს სესხი. გახდი პროგრამის აწარმოე საქართველოში მონაწილე და მიიღე გრანტის სესხის 15%. გირაოში 60%-ამდე თანამონაწილეობა და პროცენტის ნაწილობრივი სუბსიდირება. დაგვირეკეთ 255 0000.
საერთაშორისო სატრანსპორტო კომპანია Green Line იქთავაზობთ სახმელეთო, საზღვაო, საჰაერო, არაგაბარიტული და სახიფათო ტვირთების საიმედო, ბიუჯეტურ და სწრაფ გადაზიდვას მთელი მსოფლიოს მასშტაბით 032 243 44 63. დაგეგმე შემდეგი წარმატება Green Line-თან ერთად. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით. შესვენება არ გამომიყენებია, ვერ გავედი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სტუმარი ყავდა. საიწავიდი ანდრო ტყეშლაშვილი მანიშნებს რაღაცა კადრში. რა ვქნათ ანდრო? ხო, გავაგრძელოთ. მოკლედ, ერთი სიტყვით ისე თქმა მინდა, რომ ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს. ჩვენ პირველ ნაწილში ვისაუბრეთ დიზაინერი მარინა ხორავას საოჯახო მენიუზე. ეხლა მინდა რომ მარინამ ერთ-ერთი რეცეპტი გაგვანდოს, რომელსაც ჯაზურად ასრულებს, მასაც არ აქვს ჩემსავით ჩამოწერილი ინგრედიენტები. ხო, ვერა, ზუსტად იგივე ვარ. მე ვწერ ხოლმე, იცი როგორ მუსიკასავით, რომ თხოვენ რა გააკეთე. მე ვიხსენებ როგორ გავაკეთე. ეხლა ვთხოვ რომ რაღაცნაირად გაიხსენოს ერთ-ერთი რეცეპტი და აჩუქოს გასტრონომია ესმას და ერთად გადაცემას და მე ჩემთან შემოერთდება ჩემი ულამაზესი ნინო მეონარკია, რომელიც მარინა ხორავას ერთ-ერთი უხსოვარი მეგობარია და სწორედ იმ პერიოდის, როდესაც მარინა ტელეწამყვანებს დიზაინს ურჩევდა და აცმევდა. ამაზე გადავალ რეცეპტი. მოდი მოისმინე, მოდი ნინო, მოდი მომწანდი. ნახე ვინ დაგახვედრე, როგორი სტუმარი მყავს. მიხარია ჩვენ ძალიან და რამდენი წელი არ მინახავს. ალბათ მაგითხარ ისევ ისეთი ლამაზი ხარ და შვენიერი. ეხლა მოდი დაესწარი და მოусმინე მარინას რეცეპტს, რაღაც უნდა გაგვანდოს ჩვენს ბიბლიოთეკაში რომ შევიდეს, გასტრონომიულ ბიბლიოთეკაში. მე გადავიდე და დიზაინზეც ვილაპარაკო. და ისეთ ამბებს მოუყვები? აბა მოვუყვეთ გელადები. ანუ რეცეპტი რის მერე რას ვაკეთებ თუ ინგრედიენტებიდან დავიწყებ, რა მიყვარს უფრო? არა, რაღაც ერთი კერძი გვაჩუქე რეცეპტულად. აი ძალიან მიყვარს, როცა კერძში არის ხორცი. ხორციანი კერძი მიყვარს, იმიტომ რომ სამი კაცის დიასახლისი ვარ და თავისთავად ეხლა ხორცის გარეშე არ გამოვა და ხმარობ კოწახურს ყოველთვის. რაც არ უნდა გავაკეთო. დაფშნულს თუ კოწახურს? კოწახურს, დაფშნულსაც, მაგრამ მე მაინც ყველაფერი კი, მყავს ადამიანი, ვისთანაც ვყიდულობ. მე ყველაფერს ვყიდულობ, მე ვქავ ჩემთან სახლში, იმიტომ რომ დაფხვილი არ მიყვარს. მე ვერ მოვიგე გემონები საიდუმლო კოდი ამოხსენი. ყველა ჩემი ნათესავი დედის ხვდა მეგრელები ასე აკეთებენ. არ არსებობს დაფხვილი იყიდონ. არ არსებობს. დაფხვილი რო იყიდონ. იმიტომ რომ ესეც მე თვითონ ის ვქენი. ჩეხობა მას ვამატირებ. აი ყიდულობენ, მე სახში ვქვავე და მიქსებს აკეთებ. კი, და ვაკეთებ ასე და ასევე აი სუნელებსაც. კოწახურიანი ხორცის რეცეპტი უნდა მასწავლო. არა, რეცეპტი გააჩნია, რას ვაკეთებ. კოწახურს უბრალოდ ხორცთან თითქმის ყოველთვის ხმარობ. თითქმის ყოველთვის, მაგრამ სოკო მიყვარს კიდევ ხორცთან ერთად. აი რაიმე რეცეპტი მომიყევი და სოკო ხორცი და აი ხა დაწერე ეგ რეცეპტი. როგორ მოგი. აი მე, ანუ ჩემი რეცეპტი არ არსებობს ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მოვიფიქროთ ერთად. მოვიფიქროთ, კი ბატონო, ხორცი სოკო. ბიბლიოთეკაში კოწახური, სუნელები. გვაქვს ხორცი, საქოლის. კი ბატონო. მჭრელი ხორცი. არა მხოლოდ ის რა ქვია მჭრელი. დრობე ძალიან დაფასებ ჭრელ ხორცს. დეკეული ჭრელი ხორცი გვაქვს, დავჭერით და რავშვებით. რავშვებით, ხალხს აუცილებლად ხალხსაც ვიხმართ, ნიორსაც ვიხმართ. მოვშუშავთ ხალხთან ყველაფერს. ნიორს სულ ბოლოს უკეთებ, იმიტომ რომ არ მიყვარს გასული გემო. იმიტომ რომ გემო არის, როცა აი გემოს და თან სხვათა შორის აი ეს პროპორციებში, აი რისკენაც მინდა რომ მიდიოდეს, იმას მეტობით ვაკეთებ, რა თქმა უნდა. ხო, რა დიზაინერულად ხსნის კერძ. ეს ხო აი ჩემთვის არის აი თან მარინას კერძი ხელოვნების ნიმუში. კიდე თავწერ აი ანუ ზვიგო უნდა იჭდეს და ისილაპარაკებ და ჩემ მაგივრად არ ვიცი ბევრ ამას ალბათ ის უფრო კარგად ისაუბრებ და ჩემს არა უნდა დავამთავროთ ხორცი ავიხეთ მოვშუშეთ ხალხთან ერთად მე მოვხარშეთ იმიტომ რომ დეკეულს ვერ შევწვალ რა დროს ვუმატებ კოწახურს ამ ყველაფერს მე ბოლოსკენ ვუმატებ ყველაფერს კი ყველაფერს არა კოწახურს სვანსა გამორთვის წინ იმიტომ რას უზამდი კინც აუცილებლად
დანარჩენს უფრო მეკინძე ვარ. მეც ერია ჩვენ მეკინძე, როგორც ლევან ბერძოლიშვილი ამბობს, ჰომო კორიანდროსი ვართ ჩვენ კი. მე ძალიან მიყვარს მჟავე. აი ხორცნა კი კოწახური მისცემს მჟავეს. ძალიან მიყვარს. მჟავე კიტრი. პიტნა, აი მსგავსი ინგრედიენტები გამოგიყენებ. მე ყველაფერს უკეთებ. აი კიტრი მჟავე კიტრი ნაკლებად უფრო ალბათ ოსტრი როგორ არის ქართულად. ჩაშუშულად. შემთხვევაში თორემ რა თქვი ხორცს ხდება მჟავე მაგრამ მეორე კი სლავურ სალიანკებში არის ძალიან მაგრამ ცოტა ნაკლებად ვიყენებ იმიტომ რომ იმ კოწახურსაც ბევრს არ ვყრი ყრი აი იმ რაღაცა სპეციფიური თავისი რომ წაკრავდეს თორე ისე რომ ეს გემოდა საოცრება აი და რაღაც პიკანტური გემოა რომ სიმჟავესკენ არ წაიღო სხვა ბოდიში აუცილებლად ვხმარობ ხშირ შემთხვევაში ცოტა ფორთოხალს ფორთოხალს რა დროს აი სულ ბოლოს აი მწვანი ლამდე ჩაახეხავ თუ ჩააწურავ არა დავჭრი ლამაზად რომ ის ფერი შეინარჩუნოს ცოტა გემო ოღონ ცოტა რომ არ წავიდეს თავის მაკეზე და ხშირ შემთხვევაში როცა ნიგოსთან ერთად ვაკეთებ რაღაცას ჩირი მიმისი რა ქვია ქლიავის ჩირს უკეთებს წეღანას მე და შეგვიყვარს ეს ჩირი გამახსენდა ბებია ჩემი ტოლმას რო აკეთებ და ძირში კომში აი ესე ბალთაბალ სხვათა შორის ფლავსაც ბებია ჩემი ხორცი აფლავს უფენდა სალათებში სხვათა შორის სალათებშიც არა მაგრამ აი ბოსტნეული მარტო იქ შეიძლება ჩავახეხო ოდნავ აი სადღაც რომ გესმის აი მუსიკა საიდაღაც აი ასე უნდა და როგორ ხსნის ზუსტად ჩემი გემოდა იმიტომ მიყვარს ეს საუკუნეა ეს ლამაზი გოგო კაბები გამახსენდა ჩემი კი არა აბა ეხა მოხები მარინას კაბები პორტოხლიანი ოსტრის მერე რა კაბები იყო მოხები აი პორტოხლის ფერი გამახსენდა აი კაბა პორტოხლის კი არა ოქროს ფერი იყო მოკლედ 90-იანი წლები ჩემო ესმა გახსოვს ძალიან კარგად მე ვარ პირველი მეორე როგორ მიხარი ხო როდინდელ ამბავს იხსენებს და ნუ სერგი მხო გამობრწყინდა სერგი მეორე არხს და ეს მეორე არხი იყო მაშინ სერგი გვარჯალაძეზე ასაუბარ ხო სერგი გვარჯალაძეზე ნუ გააცოცხლა ხო ქართული მედია სივრცე თანაემ სიბნელეში და მე ვიყავი პირველი ქალი ტელეწამყვანი და მე ხათუნა ნოზაძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხათუნასაც აცმევდი მაგრამ მე ვიყავი პირველი რომელსაც ჩააცვი ყოველთვის მეორე არხი როგორ გახდა ხო და მოკლედ ესეთი ამბავია რაღაცა პერიოდი გავიდა და მამუკა ლონტი მეუბნება ახალი გადაცემა უნდა წაიყვანო რა გადაცემა უნდა წავიღონ ჰოროსკოპი მეუბნება. თან მაშინ ეს ძალიან ის მოდიოდა ჰოროსკოპი საინტერესო ვინ მომაწვის ინფორმაციას არის ერთი არაჩვეულებრივი ადამიანიო ესეო არის მიშა ცაგარელიო მიშას არ ვიცნობ მე გიყვებით 30 წლის წინანდელ ამბავს ხო და მიშა მოვაო და მერეო ისეთ გოგოსთან მიგიყვანო ვინ არის ეს გოგო მარინა ხორავა და ისეთ კაბებს ჩაგაცმევს არც მარინას ვიცნობ არც მიშას მოკლედ მიშა მოვიდა გავიცანდა ეხა ის ცალკე ისტორია და ნუ მიშა მიგზავნიდა ინფორმაციას და მოვიდა ის ბედნიერი დღე, იმიტომ რომ იცი როგორ აი რაღაცა ღამე გადიოდა ეთერში, საზოგადოებრივი მაუწყებლობა. უნდა ყოფილიყავი ზღაპრული ფერია თან რაღაცა მისტიური. ანუ დავალება ეს იყო მარინასთვისაც და რა წამოვიდა მისტიური სახე ზღაპრული. მოდი არქივში ვიპოვოთ კიდე და მაგ ერთი სხვათა შორის ამას წინათ ხო მემორიში ამომიგდო მაგ Facebook-ზე ოღონდ არ დამიდია შევინახე გალერეში აი ვერცხლის ფერის ამას განაცემებს ამოვაგდებდი მარინას ეხა რო ექნება წინ ერთ-ერთი ძალიან მაგარი პროექტი აქვს ჩაფიქრებული იქ შეიძლება არქივებით მე ხო მუზეუმურად ვაზროვნებდი იქ დავუდებდი მაგას არქივში ხო და ეხა მოკლედ მოვყვები იმიტომ რომ დიდი ბევრი დრო არ მოქვს და მარინასთან სახლში მივედი და ჯერო გააღო კარი და ეს ულამაზესი გოგო დავინახე ნუ აი რა ვიცი ენა ჩამივარ და აი ეს თამთვალებმა რომ შემომანათა არაფერი მისმინე და მოისმინე ძალიან საყარელი ხარ უცებ გააღო ოთახის კარები და აღმოჩნდი რაღაცა პრინცესულ სამყაროში ხა წარმოიდგინე 90-იანი წლებია ეხა სადაც ცხოვრობ არა აიგივე არა საბუთალო ჩემს სახლში ხო თან ეხა ნახე რა პერიოდი ძირითადად ჩავი დომინირებს მედიაშიც ჩვენ ეხა არ ვართ იმით მაშინ არ ვიყავით განმეორებული ჩავი დომინირებს მედიაში მედიაში და ყველა ანუ მე ვცები ვფიქრე ჩემთან ისედაც არის ყვაძა დაბარტერების საშუალება არც ის ანუ ჩვენ თვითონ წვალობდით წამყვანები რომ რაღაცა ჩაგვეცვა და ამ დროს
უცებ აბჭყიალდა, ანუ მაქმანები, სიბჭყიალე, ბარხატი, რუშები, რა ვიცი, ფერთა გამა, ოქროსფერი, ვერცხლისფერი, წითელი, შავი, ყვითელი და ნუ ისეთ ესე იგი, არ ვიცი, გარდერობში აღმოჩნდი, რომ საით გამეხედა, აღარ ვიცოდი და მაშინ მივხვდი, რას ნიშნავს დიზაინერთან ვიზიტი და რას ნიშნავს დიზაინერი და პირველი მახსოვს მომარგო ვერცხლისფერი კაბა იყო, ოღონდ აი ესე ზამში იყო ზედა. ზამში შავი ზამში ვერცხლისფერი. არა, შავი ზამში იყო და ვერცხლისფერი გაწყობილი. ცოტა მონარქისტული კოლექცია. ერთი ხო, მახსოვს გასაგებია, იმას თემას უხდებოდა. წითელი იყო კიდე ბარხატის კაბა და ეს რაღაცა საყელო ქონდა, აი, ეს მახსოვს შენ. ეს და მახსოვს. სხვათა შორის ესეც ზამში იყო და ხელით ნაქარგი. საახალწლო რაღაც ოქროსფერი მეცვა და მინდა გითხრა რომ აი ეს გადაცემა ჰოროსკოპი და ძალიან საინტერესო იყო სიახლე რომ ან წარმატების ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორი იყო ჩემი ვიზუალი და ამ ვიზუალზე მაშინ იზრუნდა მარინამ და მან ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ბევრი გადაცემები მიმყავდა და ერთ-ერთი არ ვიფიქრობდი რომ აი ესეთი სიურპრიზი შეიძლება და მოხდეს. ჰოროსკოპი იყო ის ერთ-ერთი გადაცემა რომლითაც მე ვახსოვარ მის წითელი კაბი დაგინახე ხა. აი ამ წარმოიდგინე წითელი კაბი და დაგინახე. შეკრულ და ნუ მე ვიყავი უბედნიერესი, იმიტომ რომ მისტიკა იყო თუ პრინცესული სამყარო იყო, ყველაფერი ვიყავი. შენი სამყარო. შენ ხო ეს ხალხი გიდედა ამას და ნინო წარყავდა ამდენი ხანი. ამდენ ხო, მაგრამ Facebook-ს რაღაც სიურპრიზი. არა, ეს ხო კოსმიური დღეა. ძალიან დიდი მადლობა და ეს მას მადლობა რომ ეს ხდება. ეხლა ნახე მარინა რამდენი ხნის ნაცნობი მეგობარი, ეს არის ფანი ვარ მისი ოჯახის და მეოთხე სეზონია და სულ მინდა, რამდენჯერმე მივწერე, რამდენჯერმე მოვწერა. სადაც დამინახავს ტელეეკრანზე ან სადმე აი ეს მიყვარს ამ ადამიანის, რომ აუცილებლად მიგზავნის ხმოვან შეტყობინებას და მაქებს ისე რომ საწავიდი არ ვიცი და მე ვიცი რომ ისიც იმსახურე. აი ესე სუქებაში ვყავ. ეხლა რა ხდება? გავიფიქრე რომ მოდი მივიწევ მარინას და ზვიკოს, ესე მქონდა ჩაფიქრებული. უცებ კედელზე დებს ჩემი 12 წლის წინანდელი ჟურნალის ზვიკოს და თავის ფოტოს. ნუ ამაზე თუ სტორიში. ნუ გადმოვიტანე ეს ჩემს თოთ ისე გამახსენე მემორიში ამოვიდა და სტორიში. ეს არის ემოციური ბმა. აი ეხა ეს უკვე აღარ ვიცოდი რაც დაგემართა თქვენ. რომ პირველი კაბა, პირველი ნაწილი 30 წლის წინ მარინა ხო ვიყავი პირველი წამყვანი ქალი, რომელსაც გოგო ვიყავი, მაშინ რომელსაც დიზაინერი აცმევდა. როდესაც ესეთი გადაბმები ხდება, მე მჯერა ხოლმე რომ რაღაცა ჯადოსნურობისკენ მიდის, რაღაც კარგი საერთო პროექტი შეიძლება გამოგვივიდეს, ასე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ. მარინა, არ ვიცი, როგორი ჯადოსნური აზროვნებაც გაქვს, ისე გადაეწყო მთელი გადაცემა. აუცილებლად. ზვიაც მე მომეც პირობა რომ ერთხელ მასაც ჩავწერთ ამ თემაზე. რო გასტრონომიაზე ესე არ გადგება ბევრი ჟურნალისტი, იმიტომ რომ მაინც ჩემი თემაა და რაღაცნაირად მან მე ვიჩხრიკები სონში და გემოში რა გეგმები გაქვს? თუ არის რამე ისეთი რომელსაც აი ხა შოქს ჩაგვაგდებ მალე. მაქვს, იმიტომ რომ ტვინი სულ მოძრაობს, სულ მუშაობს, სულ ფიქრობს და ღამეც და დღეც და 24 საათიან რეჟიმში, იმიტომ რომ მე თითქმის არ მძინავს ცხოვრებაში. სულ გვიცავს და სულ რაღაცას ვფიქრობ. ეხლა მაგ ახალი პროექტი, ეხლა არ დავკონკრეტდები, იმიტომ რომ მე იმ პროექტში 1000 ნაირად შევცვლი, გადავცვლი, მაგრამ ზოგადად კოლექციის ზამთრის კოლექცია მინდა გავაკეთო, ოღონდ ქსოვილი მინდა მეცდონ შევქმნა. ეს არ იქნება ნაყიდი ქსოვილი. ისევე როგორც აი ნინოს რაც ეცვა, ის ქსოვილი მე ნაყიდი მქონდა, ყველაფერი უცხოეთში მქონდა ნაყიდი და ჩამოტანილი მაშინ, მithumetes იმ დროს. მაგრამ ზემოდან ნამუშევარი იყო და ახალი ქსოვილი იყო შექმნილი. რა თქმა უნდა. იგივე როგორც საპატარძლოები კორსეტი რო დაგედგა დადგებოდა, იმიტომ რომ ზემოდან მუშაობდით ამ კორსეტზე. კი, მე პირადად არ მუშაობ, კონსტრუქტორი აკეთებს მთელი ბრიგადა ამის, მაგრამ ახალი ქსოვილები უნდა შოკი ის იქნება, რომ ახალი სიტყვა იქნება ეს არ არის სისტემა რაც გავრცელებულია და ამას ვეძახი და არა განმეორებებს და არა რაღაცნაირად ყველაფერი ერთმანეთს სიახლეები მიყვარს და ახალი გამოგონებები და კოსტიუმი აი ყველას კოსტიუმი გვაცვია ეს ხო გამოგონებაა კი თავისთავად აუცილებელი ხო არა რაკეტა გამოიგონო კი არა აუცილებლად რაკეტის გამოგონი ჩაცმული იცი რა შეკითხვა მინდა დაკისვა და მე მგონი მაგ ამის დროც და აუცილებლად უნდა დაკისვა როგორც დიზაინერი ხე შეხედე როგორც ექსპერტმა შეხედე როგორ ქართველი გემოვნებიანია ასე თუ ისე ზუსტად იცის რა ჩაიწვას
როგორ შეიცვალა ბოლო 30 წლის ბოლო 30 წლის განმავლობაში როგორ შეიცვალა ქართველის გემოვნება ჩაცმასთან მიმართებაში ძალიან შეიცვალა და ძალიან მიხარია ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ ისე ვიცმევთ სამწუხაროდ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე მაგრამ უცხოეთში არაცვეთ ჩვენზე უკეთესად მე ამას ველოდებოდი სულ პირველად პარიზში ზვიკო ჩავიდა მერე ჩავედით ერთად და მე როგორ ერთად დავდივით ნუ რაღაც შეხვედრა იყო და პირველი რა ვკითხე იცი რომ დარეკა ის უცხოეთთან ხო სულ რეკავს და სულ ხო და დარეკა და რაცვიათ როგორაცვიათ სოცა შორის ჩვეულებრივად ფოტოსები ჯინსები და რაღაცნაირად ის პარიზი რომელიც მე ოდესღაც მქონდა თავშიდან ნახი ეკრანიდან და რაღაცა აღარ იყო ჩვენთან ბევრად უკეთესად იცმევენ ვიდრე უცხოეთში. აი პარიზში რამდენიმე წლის წინ რა დავაფიქსირე, მასასაცვია ისე რომ არ მიაქცევ ყურადღებას, მაგრამ ვინც არის ძირძველი პარიზელი. აი ძირძველი სადვნახოთ ქუჩაში იშვიათად მე ბრწყინვალე. ხო, იმათ განსხვავებად, მაგრამ ეს არის იშვიათი გამონაკლისი. ოღონდ მივხვდები რომ ეს ძირძველი პარიზელია, აი ეს დავაფიქსირე. ხო, რა თქმა უნდა. არა, ძალიან შეიცვალა გემოვნება და ეხლა ხო ამბობენ რომ გემოვნებაზე არ დაობენ, გემოვნებაზე დაობენ და ვის რა ისაკ, მაგრამ გემოვნება ჩემთვის არის დახვეწილობის სიმბოლო. რამდენად დახვეწილი ხარ, ის არის გემოვნება, თორე შეიძლება ხა მე მეგონოს რომ გემოვნებით მაძო და არ მესვას გემოვნებით. და თავს ვიკლავდი რომ გემოვნებიანი ვარ, თქო, მაგრამ მე არც საკამათო თემა არა, იმიტომ რომ ეს იმ ადამიანის გემოვნება, ეს იმ ადამიანის ხასიათია. იგივე როგორც აი დახეული ჯინსები. დახეული ჯინსები ტუშით წამწამებთან არ არის. დახეული ჯინსი არის სულის მდგომარეობა. შენ ასეთი ხარ, ის ჯინსები სხვა ის ანუ დღევანდელი ეს დახეული ჯინსები მე პირობითად ვიღებ ამას არ არის ის რის გამოც პირველად შემოვიდა ეგ მოდაში თავისთავად მოხდა იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ადამიანის სულიერი მდგომარეობა ჩაცმით მე მგონი შემიძლია ვიმშელო ადამიანს მაგრამ ადამიანი გამოვიცნობს თავის სამოში თავს მე მგონი ის ყოველთვის მისაღებია აბსოლუტურად გეთახმებით და ეგ არის გემოვნება ეთყობა კიდევს რატო რომ უცხოეთში ძალიან მსუქან ქალებს და კაცებს ესენი ელასტიკები აცვენ და უხდება თვითონ უგზნობენ თავს კარგად აბსოლუტურად გეთახმებით და მე სულ ვიცახი რომ რაც უფრო მოტკვარცული მაცვია როცა წონა მეთამაშება როგორ გიხდება ეგ მოტკვარცული გამათარი და კარგი კეთილი ჩანვარ და შიგნინა კმაყოფილი ვიდრე შინაგანი მოდის და იკითხება აბსოლუტურად გეთახმებით იცი რა მინდა კითხო შენ ის ქალი ხარ ვისმა ქმარმაც ამ შემთხვევაში არა აქვს მნიშვნელობა ვინ არის ის ქმარი თქვა რომ რაც არ უნდა გამოვიგონო ყველაფერს მარინას დავარქმევო ეს ისეთი კომპლიმენტია სამყაროში რომ ამისთვის დღეს ცხოვრება აი საათი მარინა საოცრება ციკოლია საათი საოცრება მოკეთ ყველაფერს მარინას დაარქმევ ეხლა რამდენ კითხო როგორც ვიმკითხაოთ ჩაცმულობებზე გიждები გვირგვინზე ხან ბროში მაგ ხან რაღაცა თემა სანტამ შარშან ანი გუნტერმა ისიც მაჩუკა ნამდვილი გვირგვინია რომ რაღაც შინაგან მდგომარეობით არ ვიცი ბავშვობაში ჩარჩენილი პრინცესობაა თუ მამა რომ მეუბნებოდა რეზორო პრინცესა ხარ და დედოფალი შეიძლება ეს არის გიკეთია ეხა საყვარელი აქსესუარია თვითონ ეს ბროშია თუ რაც არის ძირითადად გვირგვინისკენ და ის კოლექცია სხვა შეიძლება მიშა ცაგარელმა რომ ნახა იმიტომ რომ მე სტუდენტობის დროს გავაკეთე მილიტარისტული პროექტი. მაშინ კინაღამ დამჭირეს, იმიტომ რომ კომუნისტების პერიოდი იყო და ცეკადან დარეკეს, რომ სასწრაფოდ გარიცხებო. ეს იყო მაგას ცალკე გადაცემა ჭირდება, იმიტომ რომ ეს არ არის არა, ვერ გავრიცხეს, იმიტომ რომ კარგად სწავლობდი და ყველა მოდიოდა კოლექციის ჩვენების დროს ერთ-ერთი ნომერი იყო ჩემი. ამის საყურებლად. მე ჰენკოკის მუსიკა დავადები და აი ეგო საერთოდ ანუ ცეკა იყო ჩართული ჩემი გარიცხვის თემით დაკავებული და პრინცესა ესე და უცებ ამის მერე გავაკეთე მონარქისტული კოლექცია და მიშამ უყურე ერთხელ დავპატიჟე და რაო ეს კოლექცია მქონდა გამოფენდეს მონარქისტული ვფიქრობდიო რომ აი ეს მილიტარისტული სამხედრო ფორმები მაშინ ჩვენ ტელევიზორით თუ ნახავდით სადღაც ბოროტებს აჩვენებდნენ მაგ ფორმები მე დავხატე უბრალოდ მანეთ ნახევრიან ნაჭერზე ეს ლაქები და გავაკეთე და თან თვითფრინავის ამბები რო იყო ერთ-ერთი ზმა იყო ჩემთან კოლექციის ჩვენების დროს იმიტომ რომ სტილი ჰქონდა ეგეთი და გადავჭი ნამდვილად მაგრამ ისეთი რა ვიცი კაი და გაუკვირდა რომ ამის მერე რატო გავაკეთე მონარქისტული
კოლექცია ამ ავტომატებიანი იმის მერე. კორონული კოლექციიდან იყო ჩემი შენ იყო მონარქისტული კოლექციიდან კოსტიუმები. და რა არითი აღნიშნა ჩვენ ყველანაირადაც გადაცემის. ნახე რა ხდება უკვე 1 საათი ისე ავეც გავიკეთ. მე მგონია 2 საათი კიდე რომ ვიჩქარმობესდება როგორც მეცმინდა. მოვიყვან კიდე მოვიყვან და გავაკეთებთ კიდე რაღაცას. და რა გითხრათ საგარელმა, ანუ გვერგვინი რაო? ანუ ლომის ნიშანი მაქვს სადღაც ისეთ ასპექტში, რომ მე აუცილებლად ამ გვირგვინების ფეტიში მჭირდება. აი, სად დავინახე. არა დედოფლობის, უბრალოდ აი თვითონ ეს ფორმაც მომწონს, მოდელიც მომწონს. არც მე, მაგრამ ჩემი ახალი ტატუს სწორედ გვირგვინიანი ლომია. რატო ავირჩიე თვითონ არ ვიცი. მოკლედ, ყველავა ის დრო ამოიწურა მარინა ხორავა დიზაინერი ჩემი სტუმარი კიდე ერთი კვირა აქ რო დარჩეს ამ სტუდიაში მე და ნინო მეუნარკეს არ მოგვესდება მასთან საუბარი კვირდებით რომ კიდე მოვა და ფორთოხლიან ჩაშუშულს სტუდიაში გავსინჯა და მე კიდე გავიხსენებ წარსულის ამბებს მომავალ შაბათამდე ნახვამდის და დიდი მადლობა მე რა კარგი